ქიშო! ო, დუდუ! საში ხარ? სახლში ვარ, და სადა ვარ? უხში გენათვალე, ძმა ხარ, ძმაი რა. ვიცოდი რომ არ დაგავიწყდებოდა. რაი? დღევანდელი დღე. რა არ გახსოვდა, დღეს შაბათია ბიჭო. ბიჭო, შაბათი რო ვიცი, მაგრამ მერე? მერე კვირა არის რა. რა გჭირს შენა? დათერი? ძუძუ, ძალიან მაბრაზებ შენა. რა დღეა დღეს, ა? შაბათი მეთქი ხო გითხარი კაცო. მერე ბიჭო, შაბათი როა? შაბათი რა დღე არის მერე? არ გამაგიჟო ბიჭო, ჭიტლახობაა დღესა. ჰა? ჭიტლახობასა რა უნდა წერსა? ა როდის უწევს ბიჭო, ვერ გავიგე რა. ოლიმპიადას ემთხვევა ხოლმე, რამ გამოგაშტე რა? აა ხო, მართალს ამბობ შენ ამას. და მაშ რა დღე არის? ძუძუ, მაბრაზებ. რა დღეა დღესა? კიდე კარგად დაფიქრდი. მითხარი რა, რას მაწვალებ რა, ვერ გავიგე. ჩემი დაბადების დღეა ბიჭო! რას ამბობ, 17-ია დღესა. არა, 4. 4? მე გილოცავ რა. ცოდნი იყო ადრე რა, რაღაცას გაჩუქებდი რა. ნაჩუქარი არ არის რა. შენი მოზვერი დავკალი დილასა. რომელი ბიჭო? მარცხენაი. მე რა ვიცი, სახელებით კი არა ვცნობ. თუი შენ გადაგიშენდა რა დაბადებაი რა შენ.